თქვენ უსმენთ სათემო რადიოს. ეს არის სივრცე, სადაც ვსაუბრობთ კულტურაზე, ხელოვნებაზე, სოციალურ და ჯანდაცვის გამოწვევებზე, ქალთა საკითხებზე, ეკონომიკასა და პოლიტიკაზე, ახალგაზრდულ ინიციატივებსა და სპორტზე. აქ ისმის დევნილ დახმა და მათი ისტორიები. ჩვენ ვსჯელობთ თქვენს ყოველდღიურობაზე, გიზიარებთ სიახლეებსა და პრობლემებს, ეძებთ გზებს უკეთესი მომავლისთვის. სათემო რადიო, ხმა, რომელიც თქვენ გეკუთვნით. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, მოგესალმებით მათ შორის ვინც გვიყურებს და უკვე ჩვენი რადიო გადაცემების თან ნახვა შეიძლება, არა მარტო ვისმინებით, Facebook მისამართი აქ გვაქვს ჩვენი ხონის ხმა, YouTube მისამართიც აქ გვაქვს. ეს გახლავთ ჩვენი სათემო რადიო ხონის ხმა, რომელსაც უკვე ჩვენ რამდენიმე თვეა მოუწყებლობთ და ჩვენი მხარდაჭერია DVV International-ი, გერმანული ორგანიზაცია, გერმანიის სახალხო უნივერსიტეტის პროექტი გახლავთ. ეს DVV International-ი ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ჩვენს ქვეყანაში, მრავალი წელია, განსაკუთრებით ხონში. ხონში არსებობს სათემო განათლების დასრულთა განათლების ცენტრი, და რომლის ბაზაზე ასევე გვაქვს რადიო და ასეთ კარგ საქმეებს ვაკეთებთ და გვყავს როგორც წესი კარგი სტუმრები. კიდევ ერთი კარგი ახალგაზრდა უნდა წარვადგინოთ თქვენ წინაშე, არა მარტო ხონელების წინაშე, ვინც გვისმენს და ვინც გვიყურებს მთელი ქვეყნის მასშტაბით და ემიგრაციაშიც, უნდა წარვადგინოთ კარგი ადამიანი, პავლე ქაშიბაძე, რომელიც გახლავთ მათემატიკის მასწავლებელი, პედაგოგი, ფიზიკა, მათემატიკის და გარდა ამისა, ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებს, ძალიან მრავალმხრივი ნიჭიერი ადამიანია, ღერის, ცეკვავს, უკრავს ინსტრუმენტზე, ასევე საჯარო სამსახურში მუშაობს სოციალურ საკითხებზე და პროგრამებზე აქვს ნამუშევარი, ასევე აქვს საკუთარი ბიზნესი. მოდი ყველაფერზე მინდა ვილაპარაკო, ასე ახალგაზრდა კაცი და ამდენი რაიმე უკვე ერთად, მართლა უკვე ეს მიანიშნებს, რომ ნამდვილად არის პავლე წარმატების ფორმულა იმ სოციუმისთვის, იმ ახალგაზრდობისთვის, იმ თანადროული ხალხისთვის, ვისთანაც და ცხოვრობს და თუ როგორ შეიძლება მიაღწიო ამ წარმატებებს და კარგი საქმეებით და ბევრი საქმეებით მოხვიდი აქამდე, ამისათვის მოვიწვიეთ პავლე და მინდა რომ მოგვიღეს პირველ რიგში პავლე მოგესალმეთ. მოგესალმებით, ბატონო დავით, მოგესალმებით თქვენ მსმენელებს, დიდი პატივია დღეს თქვენთან ყოფნა და იმ სხვადასხვა თემებზე საუბარი, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ სამომავლოდ ჩვენ გვექნება და ვისაუბროთ ძალიან ბევრს. დიდი მადლობა, პავლე. გვითხარით ჯერ მოგვიყევით თქვენი ბავშვობის შესახებ, თქვენი ოჯახის შესახებ, სად სწავლობდით, შემდეგ როგორ მოხვედით აქამდე, რომ უფრო ახლოს გავიცნოთ მაყურებელმა. დავიბადე ხონში, სკოლა დავიწყე ტექნიკური შემოქმედების გიმნაზიაში. თავიდანვე ტექნიკური საგნების მიმართულებით ძალიან დიდი მოწონება მქონდა, ამიტომ რომ უფრო კარგად იყო გასაგები ჩემთვის, ოჯახის და ჩემი ასე ვთქვათ ჯიშიდან გამომდინარეც ტექნიკური საგნები არის ჩვენთვის უფრო დამახასიათებელი, უფრო კარგად გვესმის ეს საგნები, არც საგნებსაც ეს რა ქართველ ჯიშს გულისხმობ თუ უფრო გვარიდან გამომდინარე. ჩვენ ასე თუ ისე ცნობილი ვართ ამ მიმართულებით, მამაჩემსაც, ბიძაშემებსაც, ბაბუასაც ძალიან დიდი მოწონება ჰქონდა ამ საგანებთან დაკავშირებით, უყვარდათ ეს საგანი და არა მარტო სკოლაში, არამედ პრაქტიკულ საქმიანობაში ძალიან დიდი გამოყენება ჰქონდა ამ საგანს დავიან ცხოვრებაში. ანუ მათემატიკოსები გყავს ოჯახის წევრები? ძირითადად. შეიძლება ისეც უწოდოთ, კარგი სიტყვა მათემატიკოსი. კი ბატონო. როცა სკოლა დავამთავრე, უკვე სკოლა დავამთავრე 2016 წელს და თბილისის ივან ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში ფიზიკის ფაკულტეტზე ჩავირიცხე და უკვე იქ აქტიურად დავიწყე უფრო სიღრმისეულად ამ საგნის შესწავლა და შემდეგ უკვე გამიჩნდა სურვილი, რომ ეს ჩემი სწავლა-განათლება გამეზიარებინა ახალგაზრდებისთვის და პირველ რიგში ჩემი რაიონის ახალგაზრდებისთვის და დაბრუნებულიყავი ჩემს მიწა-წყალზე და ოჩა. რამდენი წლისა ხართ? მე ვარ 27 წლის. ოჩა, ასეთი ახალგაზრდა ამდენ რამეს აკეთებთ უკვე. რომელ სკოლაში ასწავლით? მე უკვე წელს დავიწყე ამ გამოწვევების გავუწევე თვალი, ესე ვთქვათ, მეოთხე საჯარო სკოლაში, მათემატიკის მასწავლებელი ვარ.
ხალბატონმა 2020 ჩამაბარა მე-6 კლასი და დარწმუნებული ვარ, რომ ის შედეგებს ძალიან დიდ შედეგებს დავდებ ამ კლასის მიმართ. კლასი როგორც დამრიგებელი? ანუ ჯერ მე-6 კლასი როგორც მასწავლებელი. რა ძალიან საინტერესოა. პავლე, ასევე ამ ჩაის ფაბრიკასთან დაკავშირებითაც რო ვთქვათ, ეს ჩვენი უფრო ოჯახის საქმიანობაა, და მამაჩემი დაახლოებით 30 წელზე მეტი ამ საქმეში იყო და შემდეგ უკვე გარდაცვალების შემდეგ მე გავაგზავნე ეს საქმე, როგორც შესაძლებლობა მაქვს, ჩვენ ადგილობრივ ბაზარზე, საერთაშორისო ბაზარზეც ვცდილობთ, რომ ჩაი ვაწარმოოთ, უფრო მეტად აგურა ჩაის მიმართულებით გვაქვს პროფილი აღებული და ვცდილობთ, რომ ის მუშახელი და ეს პრობლემა, რომელიც მუშახელის საქმიანობასთან დაკავშირებით არის თანამედროვე ასპარეზზე წამოჩენილი, ჩვენც რაღაც ჩვენი წილით გადავწყვეტოთ და გადავჭრათ. გამართულია ეს ქარხანა, მუშაობს ჩვეულებრივ. გამართულია და დაახლოებით 5 ადამიანი ყავს დასაქმებული, მაგრამ ამ 5 ეს უფრო შიდა სივრცეში, გარე სივრცეში თუ გადავალთ, გარე სივრცეში გვეყოლება დაახლოებით 20-30 მკრეფავი ყავს პლანტაციებით დასაქმებული. ანუ პლანტაციებიც გააქვთ. ჩვენ უფრო ვაკეთებთ მომსახურებას პლანტაციების გასხლის, რომ საგაზაფხულოდ მოვამზადოთ პლანტაციები, შევიდეთ გურიაში. სხვებისთვის თუ თქვენი? სხვებისთვისაც და ჩვენთვისაც გურიაში, სამეგრელოში, რომ შემდეგ უკვე მე ჩაია მიიღოს კარგი ქართული ჩაი და მიიღოს. და მე იბარებთ ამას თქვენ? იბარებთ ამას ვამუშავებთ და ეს არის ჩვენი უკვე დაპრესილი ჩაი, რომელიც მიდის უფრო შუა აზიისკენ, მონღოლეთისკენ, დაღესტანისკენ და ასეთ. და გაქვთ ეს ბაზარზე გასული ხარ? ჩვენ უფრო შუამავალი ვართ, მაგრამ საწყისებში ჩვენაც გვაქვს რაღაც. ხო და ამას მამა აკეთებდა? მამა აკეთებდა, დაახლოებით 20-30 წლის წინ დაიწყო ეს ყველაფერი და შემდეგ უკვე გავაგზავნე. ხო, მაგრამ ამ შენ საქმიანობასთან ერთად პედაგოგიური მოღვაწეობას იწყებ, აგერ სოციალურ სამსახურში მუშაობ და პროგრამებზე როგორც ვიცი. ესე იგი, ჩემი დილა იწყება, ნუ მე ვფიქრობ, რომ მე მინდა მაგალითად ახალგაზრდა კაცი ხარ, ბევრი ენერგია გაქვს, მაგრამ მაინც დიდი პასუხისმგებლობაც გაქვს ბევრ რაღაცაზე, ხო? პირველ რიგში მინდა რომ ვიცი მივცე ახალგაზრდებს და არ მოდმოდნენ, იმიტომ რომ ადამიანები ერთხელ მოვდივართ ამ ქვეყანაზე და მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ ეს დრო. ამიტომ ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ვცდილობ რომ რაციონალურად გამოვიყენო ის დრო, რომელიც დღის განმავლობაში არის ჩემს განკარგულებაში. ძალიან მაგარია ნამდვილად. რაც შეეხება თქვენ შემოქმედებით ხარ, ესეც რო გითხრათ? დიახ, უნივერსიტეტში სწავლის დროს, როდესაც ურთიერთობაში შევედი რამოდენიმე კურსერთან, მივხვდი, რომ ისინიც იყვნენ მათ უფრო ეს შემოქმედებითი წვამა დონეზე ჰქონდათ და მასწავლეს, თვითნასწავლი ვარ, ასე ვთქვათ, რამოდენიმე ინსტრუმენტზე დაკვრა. ნუ რაზე კონკრეტულად? ბანდურზე, გიტარაზე, დამზე, ბალალაიკაზე, რა ვიცი. ოჩახ. და შეძლებს დაგვარად დადებითი ემოციების შესაქმნელად ვიყენებ ხოლმე. და გავუძია, რომ ჩემს რაიონის წარმომადგენლებს ჩემი ნიჭი და ხელოვნება. არა, ამას ოფიციალურად სადმე გამოდიხარ? არა, უფრო შეკრებებზე რა. სამეგობრო შეკრებებზე. ცეკვასაც შეეხება? ცეკვას კი, სკოლაში სწავლის დროს დაახლოებით 8-9 წლის განმავლობაში ვიყავი დაკავებული, ასევე ჩვენი რაიონის საფეხბურთო გუნდში ვთამაშობდი. რამოდენიმე თამაში ამხნაგური შეხვედრებიც მაქვს ჩატარებული, ასაკობრივ გუნდებში ვთამაშობდი და ვცდილობდი, რომ თავიდანვე მეეცხოვრა ჯანსაღად და აქტიური წესით. ოჩახ. აი ხარ ვინ წარმოადგენს თქვენი ოჯახს? ჩემ ოჯახს ასევე ყავს და ერთი და რომელიც თბილისში არის, ჟურნალისტიკის ფაკულტეტი დაამთავრა და ახლა მუშაობს კერძო კომპანიაში. დედა? დედას დიასახლისი, ასე ვთქვათ, დიასახლისი და არის უფრო მეტად სახელმწიფო საქმიანობით დაკავებული. კი ბატონო. ეხლა ვისაუბროთ იმ სოციალურ პროგრამებზე, მე როგორც მითხეს, რომ ძალიან სერიოზულად ხარ ჩართული ამ ყველაფერზე და პროგრამებზე მუშაობ. რა პროგრამები მუშაობ საერთოდ ხონში სოციალურ? პირველ რიგში მერის სოციალურ სამსახურში ვიყავი დასაქმებული, წელს უკვე ახალი გამოწვევების ამასაც შევეხებით, ვიცი რამოდენიმე სიტყვით, წელს უკვე ახალი მოწვევის საკრებულოს წევრი ვარ, ხალხის ძალის ფრაქციის თავმჯდომარე
და ის სამსახურს დატოვებას მოგიწია, ხო, თავის დატოვება 4 წლის განმავლობაში, როდესაც უნივერსიტეტი დავამთავრე, ბატონმა ლადო ჯურხაძემ, ჩვენმა ძალიან კარგმა კაცმა, აქტიურმა მერმა, შენიშნა ეს ჩემი აქტიურობა და ასე ვთქვათ, დამაწყებინა სამსახური მერიაში და სოციალურ სამსახურში. თავიდან ძალიან კარგად და სწორად არის, რა თქმა უნდა, ჩვენი სამსახური გამართული, მაგრამ ჭირდება ის ახალი იდეები და ახალი გამოწვევები, რომელიც თანამედროვე ყოფის ცხოვრებაში ცოცხალ და მოძრავ ადამიანს ყოველას ჭირდება. ჩვენ რამოდენიმე პროექტები გავაკეთეთ, ვიმუშავეთ. პირველი ეს იყო მზრუნველობამოკლებული ბავშვებზე, ჩვენ მქონდა წელიწადში ერთხელ 300 ლარიანი დახმარება, რომელიც თვეზე სულ რაღაც 25 ლარი გამოდიოდა, ჩვენი შესაძლებლობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მეტი არ შეგვეძლო იმ დროს, მაგრამ შემდეგ უკვე როცა განვითარდით, ბატონ ლადოს სრული მხარდაჭერით ამ ბავშვებს 12 თუ 13 ბავშვი იყო, ამ ბავშვებს ყოველთვიურად ვეხმარებით უკვე 150 ლარით, რომელიც რა კატეგორიის ბავშვებია? მზრუნველობამოკლებული ბავშვები, დედით და მამით, ასე ვთქვათ, ორივე თუ ობოლი ვინც არის? ობოლი ბავშვები კი ბატონო. ან შეიძლება სტატუსი აქვს ჩამორთვეული რომელიმეს და ყავს მეურვე. უკვე ყოველთვიურად 150 ლარით ვეხმარებით, რომელიც წელიწადზე უკვე 1800 ლარზე გადის, 300 ლარიდან 1800 ლარზე გადის, ხო? 18 წლამდე ბავშვებს. 300 ლარიდან ამ ბავშვებს 1800 ლარამდე მოუმატეთ აფინანსება და ის ყოფითი პრობლემები და ის რაღაც შეფერხებები ვფიქრობ, რომ ეცადეთ, რომ გადაუვიჭერით უფრო მაღალი კიდევ ჩვენ მქონდა ესეთი ზუსტად ამ ბავშვებზე, ასე თუ ისე ეს ბავშვები რაღაც მხრივ ცოტა დაჩაგულები არიან და ამ ბავშვებს, როდესაც დაამთავრებენ სკოლას, ისინი ერთჯერადად მიიღებენ 1000 ლარს. აი ეს პროგრამა შევქმნით ახალი, ასევე ძალიან დიდი სურვილი მქონდა და ეხლა უკვე საკრებულოში ყოფნის დროს მინდა რომ აი ამ ეხლა ექსკლუზიურად ასე ვთქვათ თქვენთან ვაჟღერებ, მინდა რომ შევქმნათ აი ესეთი პროგრამა ჩვენს რაიონში, რომელიც აქვს ოგდის მუნიციპალიტეტს, თბილისსაც, ქუთაისაც აქვს, შინმოვლის პროგრამის დანერგვა და მინდა რომ ძალიან ეს მობილური ჯგუფები შევქმნა, არა მარტო შინმოვლის პროგრამას. მით უმეტეს მაღალმთიანი სოფლები გაქვთ, კინჩხა, გორდი, შეიძლება ხელმისაწვდომობა არ გქონდეთ. და მობილური ჯგუფებს მარტო შინმოვლის პროგრამის განხორციელება არ დაევალებათ, მათ შეიძლება რომ პროფილი შეუცვალოთ და მოძრავი ბიბლიოთეკაც გადავაკეთოთ, ეს წეროვანში არის ეს პროგრამა და არის რაღაც პროგრამები და პროექტები, რომელიც მაქვს და სურვილი მაქვს რომ განახორციელო, რათა ჩვენი რაიონის მოსახლეობას უკეთეს ხვალინდელი დღე შევქმნათ. კი ბატონო. ძალიან საინტერესოა ეხლა რას გააგრძელებთ საკრებულოში ამ კუთხით საქმეა. საკრებულოში პირველ რიგში ჩემი კუთხის ასევე რაიონის მოსახლეობის პრობლემების მიტანა მინდა შესაბამის სტრუქტურულ ერთეულებამდე და მინდა რომ მაქსიმალურად გადაუჭრა ის პრობლემები, რომელიც მათ ცხოვრებაში გააჩნიათ. კი ბატონო. რას გვეტყვით თქვენი ქალაქის ხონის შესახებ, რას ნიშნავს თქვენთვის ხონელობა? და ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც თბილისიდან დაბრუნდა, გასაგებია ამის ბევრი მიზეზი ჰქონდა, იგივე ოჯახი, ბიზნესი, მაგრამ ხო ვინც წასულია და ტოვებს რაიონს, სოფელს, ქალაქ ქვეყანას, იმათაც აქვთ ოჯახი და იმათაც აქვთ რაღაც, მაგრამ მიდიან მაინც და რამდენად არის თქვენთვის ეს გამჯდარი სულში მინდოდა რომ ჩემი პროცენტული წილი გამეზარდა დაბრუნებულ ადამიანთა რაოდენობის მხრივ, რომლებიც დაბრუნდნენ თავიანთ რაიონში. ხომ როგორც სხვა ქალაქებს აქვს თავისი იდენტობა, თავისი დამახასიათებელი ნიშან-თვისებები, რომელიც გამოარჩენს. ეს არის სიტყვა, ეს არის სიყვარული საკუთარი ქალაქის მიმართ. ეს არ არის ფიქრი მარტო შენი შესაძლებლობებისა და შენი უკეთესი ხვალინდელი დღის მიმართ, ეს არის ფიქრი, რომ შენი მეგობარი, შენი რაიონის წარმომადგენელი იყოს კარგად და მას მიეხმარო და გვერდაუდი იმ პრობლემების გადაჭრაში, რომელიც თითოეულ მათგანს ყოველდღიურად გააჩნია. კი ბატონო, გაიხსენეთ ის პერიოდი, როცა პირველი ნაბიჯები გადადგით აქტიურ საქმიანობაში, შეიძლება პროფესიული, ხო ან თუნდაც საჯარო, აი ეს ნაბიჯი. საჯარო მიმართულებაში, როდესაც აქტიურ ნაბიჯები გადავდგი, ცოტა რა თქმა უნდა, როგორც ბევრ ადამიანს თავიდან არ ვიცოდი ძალიან ბევრი რამ
უფრო მეტი პროგრამების მოფიქრება შეიძლებოდა. ახლა ვფიქრობ, რომ 4 წლის განმავლობაში რაღაც დრო ტყუილად არის დაკარგული, უფრო მეტად რაციონალურად უნდა გამომეყენებინა ეს დრო და უფრო მეტად ბევრი ისეთ პროგრამა მოფიქრებინა, რომელიც დაეხმარებოდა ხალხს. მაგრამ ის რესურსი არსებობდა? რესურსი შეიძლება არ არსებობდეს, მაგრამ რესურსი შეიძლება გადაანაწილო და გამოიყენო უფრო რაციონალურად და შენ თვითონ შეფნა. რაღაცას მოვაკლო, რაღაცას მომატო და კანონზომიერება მაინც არ დაერღვა. რა ადგილი უჭირავს თქვენ ცხოვრებაში საზოგადოებრივ საქმიანობას, გარდა სამსახურისა დაუშვათ? საზოგადოებრივ საქმიანობას ძალიან დიდი როლი უჭირავს, იმიტომ რომ მე როდესაც ყოველ დილით ვეძებ, ვფიქრობ, რომ რა შეიძლება ახალი მოვიფიქროთ, რა შეიძლება უკეთესობისკენ შევცვალოთ, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა უფრო მეტად ჩვენი ქვეყანა ხო პირველ რიგში ჩვენი რაიონიდან იწყება, რომ ჩვენი ქვეყანა უფრო მეტად იყოს ძლიერი, უფრო მეტად იყოს წელში გამართული და უფრო მეტად იყოს, ასე ვთქვათ, დადებითი ემოციების მატარებელი, ასე ვთქვათ. კი ბატონო. გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება იმ წარმატების შესახებ, რასაც ახალგაზრდამ უნდა მიაღწიოს, რომ ახლა 27 წლის ასაკში კიდეც ბიზნესი ჰქონდეს, კიდეც აქტიური მოქალაქე იყო, კიდეც საჯარო სამსახურში წარმატებული იყო, საგრებულოს წევრი გახდე, არ არის ახლა ესე მარტივი ხო ეს ყველაფერი და ამდენ რაღაცას ადამიანი შეიძლება ვერ აკეთებდეს 60 წლის. გითხარით ეს წარმატების საიდუმლოება, რომ მაგალითი იყოს დანარჩენი თემისათვის. პირველი ეს რა თქმა უნდა ეს არის სწავლა, ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ რაც შეიძლება როგორც ვახსენე, დრო გამოვიყენოთ ძალიან სწორად. ძალიან ბევრი უნდა ვისწავლოთ, იმიტომ რომ ყოველ დღე უნდა ვისწავლოთ რაღაც ახალი. და ამ სწავლასთან ერთად ჩვენ უნდა გქონდეს ძალიან დიდი მოთმინება, რაღაც მარცხმა არ უნდა მოგცეს იმის საშუალება, რომ ეს ჩვენ რაღაც არ გამოგვივა, ნებისმიერ საქმეს არ უნდა მოვეშვათ და უნდა ვეცადოთ ჩვენი ძალისხმევით, რაღაც გამოცდილებების გაზიარებით, კონკრეტული საქმეები გადავჭრათ და მივიყვანოთ იმ კონდიციებამდე, რა კონდიციებით ჩვენ გვჭირდება და სურს. კი ბატონო. რა არის ის გამორჩეული რამ, რამაც აღთხოვანებაში მოგიყვანათ და ცხოვრების სტიმული მოგცათ? უფრო რა მიმართულებით რა სფეროში? ნებისმიერში. პირველი ჩემი აღთხოვანება რაც გამოიწვია და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან შთაგონების წყარო რა არის? კი ბატონო. ეს არის მომავალი თაობის, ასე ვთქვათ, მომავალი თაობის მიმართ საგნის მიმართ სიყვარულის გაჩენა. აი მათემატიკა ეს ჩემი მარტო საგანი სკოლაში სწავლა არა, ეს არის ყოველდღიურად ყოფა ცხოვრებაში ნებისმიერ ადამიანს ეს საგანი ჭირდება და აღთხოვანება გამოიწვია იმან, რომ აი პირველივე დღიდან როგორც კი სკოლაში მივედი, მივხვდი რომ ნახდათ სწორ ადგილზე ვარ, ნახდათ ეს არის ჩემი საქმე, ეს ყველაფერი დამანახა ბავშვებმა, რომ ჩემი ასე ვთქვათ, ცოდნა და გამოცდილების გაზიარება ბავშვებთან მოხდა ძალიან სწრაფად და მოხდა ძალიან კარგად. ბავშვების დონე, ახლა ჩემი შეტყობით და დარწმუნებული ვარ ეს შედეგებზეც აისახება, ბავშვების დონემ ერთ თვეში 1-2-რად მოიმატა და მივხვდი რომ ბავშვებისგანაც წამოვიდა ძალიან დადებითი დამოკიდებულება ჩემს მიმართ. ვინ არიან ის ადამიანები, ვისაც უმადლით თქვენ ბევრს მიღწევათ, ვინც შთაგონების წყარო იყო, ვინ თქვენთვის იყო მაგალითი, რომ ესეთი გიდათ გახდეთ და ამიტომ გახდით ასეთი. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ქართველისთვის და ნებისმიერი ახალგაზრდისთვის საკუთარი მაგალითი და საკუთარი იდეოლოგიას უნდა ჩაიძიოს თავიანთ მშობელში. ჩემი მაგალითი იყო, რა თქმა უნდა, მამაჩემი პირველ რიგში, ასევე რა თქმა უნდა დედა, მაგრამ ასევე მინდა აღვნიშნო ჩემი ბიძები, რომელთაც ძალიან დიდი როლი აქვთ იმ განვითარებაში და იმ ასე ვთქვათ წარმატებაში, რომელიც როგორც აღნიშნეთ, საბედნიერად ამაკლია და მაქვს ძალიან ბევრი. ხშირად ამბობენ, რომ ახალგაზრდობას ემოცია ასაზრდოებს ახალგაზრდობას. მე უკვე ასაკს გონება ასაზრდოებსო. ხო, თუმცა არ გამორიცხავს ერთი მეორეს, რომ ისმას გაიჭიროს რომ გონება არ აქვს ახალგაზრდამ პირიქით. ძველგაზრდას ემოცია არ უნდა გქონდეს, მაგრამ ძირითად იმპულსებზე აქვს საუბარი. თქვენ ცხოვრებაში რა ადგილი აქვს ემოციას? ემოციებს ძალიან დიდი ადგილი აქვს. მე შემიძლია ემოციებით ვისაზრდოვო და ნებისმიერი დღე, ასე ვთქვათ,
რამოდენიმე ემოციით იყო, ასე ვთქვათ, საკმარისი იყოს რამოდენიმე ემოცია ჩემთვის ნებისმიერ დღეს ერთი ჩვეულებრივი დღის გალამაზებაში. მაგრამ რა თქმა უნდა, ნებისმიერ ეს ყველასთვის ცნობილია, რომ სისტემა ნებისმიერი სისტემა წონასწორობისკენ მიისწრაფვის, დადებითი ემოციებს, რა თქმა უნდა, უარყოფითი ემოციებიც აქვს, რა ასევე უარყოფითი ემოციებს თან დაძლევს დადებითი ემოციებიც. არც ერთმა ემოციამ უნდა მოგხიბლოს ბჭყალებში, არც დადებითმა და არც უარყოფითმა, ყველა ნებისმიერ ემოციას უნდა კონდეს თავისი ადგილი, რა თქმა უნდა, გარკვეული დოზით. აჰა, თქვენ ცხოვრებაში რომელი ემოცია უფრო ჭარბობს? რა თქმა უნდა, თუ აბალანსებთ ამას. აბალანსებს დადებითი და უარყოფითი ემოციები ერთმანეთს აბალანსებს და მე ვფიქრობ ესეც უნდა იყოს, იმიტომ რომ მარტო უარყოფითი ემოციებიც რა თქმა უნდა ნეგატიური ფონ შექმნის და მარტო დადებითი ემოციებმაც შეიძლება უსაფუძვლო ამბიციები გააჩინოს. ამიტომ ორივე დადებითსაც უნდა კონდეს. როგორც დადებითს აქვს უარყოფითი ნაწილი, ისევე უარყოფითს უნდა კონდეს დადებითი ნაწილი. კი ბატონო. თქვენ ახალგაზრდა პედაგოგი ხართ, პროფესორად ახალ ბედაც, ხო, წელს შეხვედით, ხო, როგორც მივხვდი საჯარო სკოლაში. აი პედაგოგისთვის აუცილებელი თვისებები ცალკე უნარებს მოიცავს, ხო, შენ შეიძლება იყო კაი საჯარო მოხელე, კარგ სოციალურ პროგრამებს აკეთებდე, კარგად ვღერი, კარგად ცეკვავ, მაგრამ პედაგოგიკა კიდე სხვა ფსიქოლოგია. ამისათვის რამდენად მზად დახვდით ამ ყველაფერს? აი, როგორც აღვნიშნე, ცოტა მეშინოდა, იმიტომ რომ მე ხა სახშიც კერძო რეპეტიტორის მიმართულებითაც მუშაობ, წლებია და რაღაცნაირად კითხვის ნიშანიც მქონდა, მაგრამ როგორც აღვნიშნე, გამოწვევებს არ უშინდები, მინდოდა რომ სკოლის მიმართულებითაც დამეწყო და პირველი რაც უნარი, რაც ადამიანს უნდა კონდეს, რომ ამ პედაგოგიურ საქმიანობას გაუწყვეს, ეს არის ბავშვების სიყვარული. ბავშვები უნდა გიყვარდეს, აი ძალიან. ბავშვების პრობლემებზე არა მარტო სკოლაში, არამედ სახლშიც უნდა ფიქრობდე, რომ ნებისმიერ ბავშვს რომ შეჯვეხნობით შეხედავ, მარტო სკოლაში არა, სახლშიც უნდა ფიქრობდე, რომ აი როგორ შეიძლება ბავშვს, ასე ვთქვათ, წარბი გაუხსნა და მიცე რაღაც სტიმული და მიზანი, რომ მან უბრალოდ გაიღიმოს და უფრო მეტად უყვარდეს საგანი და შეძლოს უფრო და უფრო, ასე ვთქვათ, დაავადებების მიღწევისკენ სწრაფვა. კი ბატონო, ბრაზს რა ადგილი უჭირავს თქვენ ცხოვრებაში? თუ ბრაზდებით, ან მე როგორ ერევით ამ ბრაზს? ან შეიძლება ვერ ერევით, რა ვიცი. ბრაზი პირველ რიგში უნდა იყოს საკუთარ თავზე. უნდა გაბრაზდეს საკუთარ თავზე, რომ რაღაც არ გამოგივიდა, რაღაც ისკენ სწორ ნაბიჯი ვერ გადადგეს, სწორ დროს სწორ ადგილზე არ აღმოჩნდი, მაგრამ ბრაზიც ერთგვარი გამოცდილებაა. დამარცხებაც ხო არის სწრაფვა გამარჯვებისკენ და ამ ბრაზს, ასე ვთქვათ, უნდა სწორი დანახვა და სწორი ფორმულირება, რათა კიდევ ერთხელ არ დაუშვა იგივე შეცდომა. კრიტიკაზე როგორ რეაგირებთ? ოღონ სულ არის ბანალურად, რომ ჯანსაღი კრიტიკა აუცილებელია, ხასი ამობენ და რო გააკრიტიკებ, მე ისე გადაირევა, როცა გააკრიტიკებენ, არასდროს არ გონიან, რომ ჯანსაღად გააკრიტიკებენ ადამიანს. ასეთია ბუნება. აი გულწრფელად რო ვთქვათ, კრიტიკა თქვათ ის ტკივნეულია, სწავლობთ ამ კრიტიკაზე, არ გჯერათ, მე ხშირად მაგალითად არ ვიცილება მეჩვენება, რომ აკრიტიკებს გონია, რომ იმას შურს და იმიტომ აკრიტიკებს. ხანდახან მგონია, რომ არასმართლიანად მაკრიტიკებენ. ხანდახან დავწუნებული ვარ, რომ ცოტა გამოსულა ჩემი თავიდან და შემიხედია ჩემ თავზე, არა კი სწორს ამბობს პრინციპში. თქვენ შემთხვევაში როგორ რეაგირებთ კრიტიკაზე? კრიტიკასთან დაკავშირებით, კრიტიკაც როგორც აღვნიშნე, ბრაზი თითქოს რაღაც თანამოძიარები არიან, ერთნაირად შეიძლება ამ თემებზე ვისაუბრო. კრიტიკა, ჯანსაღი კრიტიკა საჭიროა, რა თქმა უნდა, მაგრამ კრიტიკასაც უნდა კონდეს თავისი ზღვარი. და ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს ვინ გაკრიტიკებს. ხო, თქვენ როგორ რეაგირებთ კონკრეტულად? რა თქმა უნდა, შესაბამისად თუნდაც ვისაც აქვს უფლება რომ გააკრიტიკოს. დიახ, უსმენ, ვიღებ, ასე ვთქვათ, ამ კრიტიკას და ვცდილობ რომ გამოვასწორო და უფრო ნაკლებად გასაკრიტიკებელი გავხდე. ანუ გაქვთ მიღებლობა ამ კრიტიკის, ხო? 100%. თვითონ თუ აკრიტიკებთ ვინმეს? გაკრიტიკება არა, უფრო მეტად რაღაც პრობლემაზე ხაზგასმა, რომ ეს პრობლემა აღმოიფრას ძალიან მალე, თუნდაც მოსწავლეების მიმართ, თუნდაც მეგობრების მიმართ, მაგრამ ვცდილობ მაინც სამეგობრო წრეში იყოს ეს კრიტიკა და უფრო საჯარო მიმართულებით თავი შევიკავო. გაქვთ თუ არა თქვენი სტილი, რაც გამოგარჩევს სხვებისგან, აქ არ გულისხმობ სტილს ჩაცმულობას, რა თქმა უნდა. აი მაგალითად, თუნდაც ხასიათის თვისება, აი რითი განსხვავდებით სიტყვაზე სხვა თქვენი კოლეგისგან, ან სხვა თქვენი მეგობრისგან? შეიძლება აქ ხაზი გავუსვათ, რომ მოთმინების უნარსაც გავუსვა ხაზი, შემეძლია მოთმინება
ასევე სხვა კოლეგისაგან ის იმითაც განსხვავდები, რომ კოლეგებისგან რა თქმა უნდა, თორე გვაქვს საერთო და განსხვავებული ფაქტორებიც, კონკრეტულად არავის აბახებია ამით რა თქმა უნდა. პირველ რიგში მოთმინება და მეორე წარმატებისგან სწრაფვა, დაუღალავი შრომა. და რა გეგმები გაქვთ უახლოეს მომავალში? უახლოეს მომავალში პირველი გეგმა ჩემი რაც იქნება, ეს არის, რომ ახალი პროგრამების მოფიქრება საგრებულოს მიმართულებით, რომ როგორც აღნიშნე, პირველ რიგში ჩემი მოსახლეობა და ჩემი ხალხი უფრო კარგად იყოს, უფრო ბედნიერად ცხოვრობდეს და კონდეს სურვილი, ასე ვთქვათ, უფრო მეტად ჩართულობის, თუნდაც ღიამართლობაში, თუნდაც რაღაც ახალის მოფიქრებაში და შექმნაში და ასევე დავამატებდი აუცილებლად ყოველი ჩემი დღის მიზანი ის არის, რომ კლასი, რომელიც მე მყავს ახლა ჩაბარებული, ასე ვთქვათ, წლის ბოლოს მათმა დადვამ ძალიან მაღალი შედეგი მათემატიკის მიმართულებით. ბატონო, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება, თუმცა გვაქვს კიდე საშუალება ერთი კითხვა დავსვათ და მე ხშირად უსვამ ამ კითხვას ჩემს რესპონდენტებს, όμως სხვადასხვა ასაკს განუსაზღვრავ ხოლმე ამ კითხვას, სხვადასხვა ციფრს ვამბობ იმის და მიხედვით, ვინ რა ასაკისაა. თქვენ როგორც ახალგაზრდას ცოტა მეც მოგცემთ პერიოდს, რომ 20 წლის შემდეგ დაუშვათ როსკოსოვნების 5 წლის შემდეგ 10 წლის შემდეგ გააჩნია რესპონდენტი დაახლოებით რა ასაკისაა. აი თქვენ 20 წლის შემდეგ სად ხედავთ თქვენ თავს, რა საქმიანობაში ხედავთ, რომელ ქალაქში ხედავთ, თუ გაქვთ ახსენეთ გრძელვადიანი პროექტები, დაახლოებით 47 წლის იქნებით მაშინ, ხო დაახლოებით კი არა ზუსტად, ხო? 20 წლის შემდეგ ჩემ თავს პირველ რიგში ვხედავ წარმატებული რაიონის მკვიდრად. ეს იქნება პირველი, ასევე თქვენ თვითონ რას იზამთ? მე ვფიქრობ, რომ მინდა რომ ვიყო წარმატებული მასწავლებელი, უკვე ძალიან დიდი შედეგების მქონე მასწავლებელი და უფრო ძირითადი მიმართულება ჩემი არის მაინც მასწავლებლობა და მინდა რომ ძალიან კარგი მასწავლებელი ვიყო და მქონდეს ძალიან ბევრი შედეგი, ღირსეული თაობები აღუზარდო ჩემს რაიონს და შევქმნა ის ახალი პროგრამები, რომელიც პირველ რიგში მხოლოდ და მხოლოდ ემსახურება ჩვენს რაიონს და ჩვენს ხონელებს. არაჩვეულებრივი სურვილებია, მე ამ სურვილების განხორციელებას გისურვებთ და მე ეჭვიც არ მეპარება უფრო სწორად, რომ ეს ასე იქნება და უფრო კიდე მეტი იქნება, რაზეც შეიძლება არის საუბრეთ. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისათვის. მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ პავლე ქაშიბაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, პედაგოგი, მათემატიკის მასწავლებელი, საკრებულოს დეპუტატი, ნიჭიერი ახალგაზრდა, მრავალმხრივი, ბევრი რაღაცით და საინტერესო და როგორც წარმატების ფორმულა გვინდოდა მისთვის მოგვესმინა და ასე საინტერესოდ გვიპასუხა თითქმის ყველა კითხვაზე. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. კარგად გრძანდებოდეთ.